მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია ჯორჯიან ტაიმსი. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. წინასაარჩევნო ტემპერატურა მატულობს. რა მოხდა მარნეულში? ვინ დაესხა თავს ჟურნალისტებს და ვინ აგებს პასუხს მომხდარზე? რატომ ვერ ახერხებს ოპოზიცია გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში კონსოლიდაციას და როგორ პასუხობს ნაციონალური მოძრაობა ქართული ოცნების ლიდერების მიერ გახმოვანებულ ბრალდებებს? დღეს დროული დიალოგის სტუმარი გახლავთ ბატონი ნუგზარ, წიკლაური ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი. Მე შევახსენებ ჩვენს მსმენელს ტელეფონის ნომერს 2-81-01-01. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში და დასვათ კითხვა, დაგვიყურათ Facebook-ის ვებგვერდზე და ტრადიციულად მოგწეროთ შეკითხვები. ბატონ ნუგზარ, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. გამომშვიდობის. პირველ რიგში მინდა, როგორც ჟურნალისტმა, რა თქმა უნდა, დაიწყო მარნეულის ინციდენტით და უპირველეს ყოვლისა სოლიდარობა გამოუცხადო ჩემს კოლეგებს. მე, როგორც ჟურნალისტი, გმობყველანაირ ძალადობას ვისი მხრიდანაც არ უნდა იყოს ის განხორციელებული, უნდა დაისაჯნონ ეს ადამიანები უმკაცრესად, ალბათ ამაზე ყველა ვთანხმდებით, ვინც კი ჯანსაღად და რეალურად აზროვნებს. თუმცა, ბატონ ნუგზარ, არის კითხვები, არის ბრალდებები თქვენი მისამართით. ქართული ოცნების ლიდერებმა ოფიციალური განცხადება გაავრცელეს, თქვენ ალბათ გაეცნობოდით ამას. ნაციონალური მოძრაობა არის, როგორც მე მინდა რომ ზუსტი ციტირება გავაკეთო, ნაციონალური მოძრაობის წევრების მხრიდან საოლქო ადმინისტრაციას შეჭრის მცდელობას ჰქონდა ადგილიც ესკოს ერთ-ერთი თანამშრომლის მიმართ ფიზიკური ძალადობის განხორციელება მოხდა, შემდეგ ალკოჰოლური ზემოქმედების ქვეშ ყოფი მათი აქტივისტები ქართული ოცნების ოფისთან მივიდნენ და როგორც იტყვიერად, ისე ფიზიკურად ძალადობა დაიწყეს, ამან გამოიწვია ორმხრივი დაპირისპირება და არის მოწოდება თქვენი მისამართით, რომ ჯანსაღი წინასაარჩევნო გარემო შექმნა და ასე ვთქვათ, შეეშვათ პროვოკაციებს, ასეთ იყო ბატონი მამუკა მდინარაძის და მთლიანად ქართული ოცნების ოფიციალური განცხადება. რას უპასუხებთ მათ? თქვენ როგორც პოლიტსაბჭოს წევრი და ერთ-ერთი ლიდერი ნაციონალური მოძრაობის. დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ მოხარული ვარ, რომ ვიღებ მონაწილეობას ამ გადაცემაში. ხო, ქართული ოცნების მხრიდან მოწოდება მშვიდობისაკენ ნიშნავს, რომ გელი მოუწოდეთ და სათნოებისაკენ საზოგადოებას. ყველამ კარგად ვიცით, რომ თუ რამე გაზდევს ლაიტმოტივად ამ პოლიტიკური პარტიის საქმიანობას, რა წლიანს, ეს არის არა ზრუნვა ხალხზე, არა ეკონომიკის გაჯანსაღება, არა სხვადასხვა მიმართულებებით პროგრესი, არამედ ეს არის ძალადობა, რომლითაც სურთ გადაფარონ ყველა ის წარუმატებლობა, რომელიც ახლავს მათ მმართველობას. ამიტომ, როდესაც ისინი ამბობენ და როდესაც საერთოდ ხელისუფლება ამბობს, რომ ვიღაცა სხვა იყო დამნაშავე რომელიმე ინციდენტში, ხელისუფლებას ხელთ აქვს უამრავი შესაძლებლობა, უამრავი ბერკეტი, რომ ამაში დაარწმუნოს ხალხი. კერძოდ, თუ კი ახლა მარნეულზე ვლაპარაკო და მე უერთდები თქვენს განწყობას იმასთან დაკავშირებით, რომ ჟურნალისტებზე თავდასხმა და ზოგადად საქართველოს მოქალაქეებზე თავდასხმა არის ძალიან მძიმე რამ და ეს აზიანებს როგორც დემოკრატიულ სურათს, ისე წინასაარჩევნო გარემოს, ისე ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს. ხო, აი ამ ვითარებაშიც იქ იყო უამრავი ვიდეო კამერა, მე რამდენადაც ჩემთვის ცნობილია და მეც ვნახე ერთ-ერთ ტელევიზიის ფორმულას, თუ არ ვწდები, კადრები, სადაც ძალიან კარგად ჩანს, ვინ არის თავდამსხმელი, ვინ მონაწილეობს ამ თავდასხმაში და რა ვიცი, ლამის აუხსნელი არის ცინიზმის თვალსაზრისით ის, რომ მარნეულის საკრებულოს თავმჯდომარეც კი იღებს აი ამ აშკარად ძალადობაში მონაწილეობას. ასე რომ ახლა ყველასთვის ცხადია, რომ ოპოზიცია, არც ერთი ოპოზიცია არასდროს არ არის განწყობილი იქითკენ, რომ თავს დაესხნეს ხელისუფლებას ამ გზებით. ეს არის მთავრობის ხელწერა და ჩვენ კარგად ვხედავთ, რომ ქართული ოცნება, რომელიც არის გაკოტრებული პოლიტიკური ძალა და რომელსაც არაფერი არ დარჩენია გარდა ამ ძალადობისა, მიმართავს ძალმომრევლობის ამ ხერხებს. როგორ ამთავრებენ ის ავტოკრატები და ის დიქტატორები, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ძალმომრევლობას მიმართავენ, ეს კარგად ვიცით საქართველოს მაგალითზეც და კარგად ვიცით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების მაგალითზე. არ ვისურვებდი, რომ ჩვენ ქვეყანაში რომელიმე ხელისუფლებას დაემთავრებინა ასე. ხალხზე განხორციელებული ძალადობა იქნება დასჯილი და ხალხი უპასუხებს ამას პირველ რიგში 31 ოქტომბრის არჩევნებზე, ხოლო შემდეგ თუ ხალხის ნება არ იქნა შესმენილი, უპასუხებს ყველა დემოკრატიული ფორმით. აი ბატონო, ზა თქვენი პოზიციები გასაგებია,
ჩამოყალიბეთ, მაგრამ ძალიან ხშირად ქართული ოცნების აქტივისტები საუბრობენ ხოლმე და გახსენებენ ჯერ კიდევ 2003 წლის არჩევნების დროს ბოლნისის ინციდენტს. აი ძალიან ბევრმა გამოაქვეყნა ოფიციალური სტატუსი კარალეთის თემებთან დაკავშირებით 2012 წელს. ბოლნისი და კარალეთი აბსოლუტურად. კი, სხვადასხვა, უბრალოდ, ანუ იმას გულისხმობ, ჩამონათვალი არის, რომ ნაციონალური მოძრაობა შემჩნეული არისო ასეთი ტიპის ზონდერჯგუფების ამუშავებაში საარჩევნოდ. ეს არის ქართული ოცნების აქტივისტების მათი მხარდამჭერების პოზიციები. და ისინი აცხადებენ, რომ თქვენ აგებთ არჩევნებს და ამისთვის გჭირდება დესტაბილიზაცია. მე მოусმინე, სხვა შორის ეს არ ამხოლოდ აქტივისტების, ამიტომ პოლიტიკური ლიდერების მხრიდანაც გაშღერდა ანალოგიური ბრალდება. გასაგები არის, ბოლნისის ინციდენტი არის სულიად სხვა, მაშინაც ხელისუფლებამ დაუშინა ქვები ოპოზიციას. Da, ეს არის შევარნაძის პერიოდი და თუ რაიმე პარალელის გავლება შეიძლება ზოგადად სტაგნაციის თვალსაზრისით, რეგრესის თვალსაზრისით, დიახ, უბრალოდ შევარნაძის ბოლო წლების ხელისუფლებას დგას დღევანდელი ივანიშვილის ხელისუფლება. კარალეთის ინციდენტი. გაძარცული ხალხი, შეურაცხყოფილი და დამცირებული მოსახლეობა, მშიერი ხალხი, რომლის წინაშე ხელისუფლება აღარ გზნობს არანაირ ვალდებულებას გარდა იმისა, რომ ცემოს და ქვა ესროლოს. ამიტომ ეს არის ძალიან ძიმე რამ, რაც შეეხება კარალეთს, კარალეთი არის მართლაც ის პრობლემა, რომელზეც ჩვენ არაერთგზის გვილაპარაკია, როდესაც ხელისუფლებას უნდა ქონდეს ათმაგი პასუხისგებლობა იმისაც, რომ გამორიცხოს ნებისმიერი ძალადობა. ის, რაც მაშინ კარალეთში მოხდა, ეს შეხლა შემოხლა, რაც ვერ აღკვეთა ხელისუფლებამ, ეს არის მართლაც ნაციონალური მოძრაობისათვის, იმდროინდელი მთავრობისათვის ძიმე შემთხვევა. და ძიმე შემთხვევები, როდესაც ხდება, ეს იმის ნიშანი კი არა, რომ ყოველთვის კიდევ და კიდევ უნდა განმეორდეს, არამედ ჩვენ მივდივართ წინ, ქვეყანა როგორც სახელმწიფო, როგორც დემოკრატია, მაშინ იყო უფრო ახალგაზრდა, დღეს გაცილებით უფრო ხცოვანები ვართ, თუ შეიძლება ასე ითქოს, ამიტომ ნებისმიერი ახალი ხელისუფლება კი არ უნდა იმეორებდეს იმ შეცდომებს, პირიქით, არ უნდა იმეორებდეს შეცდომებს და აგრძელებდეს პროგრესულ ნაბიჯებს. ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით ყველაფერი არის პირიქით. ყველაფერი კარგი, რაც ხდებოდა, არის შეჩერებული, რაც ხდებოდა ცუდი, მეორდება. მე პირადად ვიყავი მაგალითად კორცხელში და იქ რაც ნახე, ეს იყო აი მართლა თავაშვებული ცინიზმის, ძალმომრეობის სიმბოლო. იმიტომ რომ სპეციალურად ჩაყვანილი 40-მდე ადამიანი, რომლებიც იყვნენ ჩემპიონები სხვადასხვა, არ ვიცი, კიკბოქსინგის, კრივის და კიდე სხვადასხვა რაღაც აი ძალოვანი სპორტის სახეობების, თავს დაესხნენ ადამიანებს. და თუ ახლა ქართულ ოცნებას სურს ასე გააგრძელოს და ასე ჩაახშოს ხალხის პროტესტი, ხო, ეს არის მათი გადაწყვეტილება. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ უმძიმესი იქნება პასუხი, რასაც ისინი მიიღებენ ქართული ხალხისგან აემის გამო. აი ბატონო ნუგზარ, გავეცანით თქვენს ბოლოდროინდელ Facebook სტატუსს, სადაც საუბარი იყო ამ ქვების როლის ფონზე, უფრო და უფრო მნიშვნელოვანიაო ოპოზიციას შორის ერთიანობაო. თუმცა ფაქტია, რომ ოპოზიციამ ვერა და ვერ მოახერხა კონსოლიდირება, განსაკუთრებით თქვენსა და ევროპულ საქართველოს შორის შინაგანი კონფრონტაცია მაინც არსებობს, როგორი უარყოფაც არ უნდა იყოს. ძალიან ხშირად გაისმის ხოლმე მიხელ სააკაშვილის კრიტიკა იმავე გიგაბოკერიას მხრიდან, სულ ახახანაც გააკეთა მან, რომ მიხელ სააკაშვილს სულ 2012 წლამდე არსებული ვითარების დაბრუნება და ძალიან ბევრი განცხადება გააკეთა ამასთან დაკავშირებით, რომ ისინი ამას არ დაუშვებენ. თუ ბიძინა არ იქნება, უნდა იყოს მიშა ასეთ ნაციონალურ კარტს, კარტის თამაშსო ჩვენო არ ვეთანხმებითო, თქვენ ალბათ მოусმინეთ გიგაბოკერი ეს განცხადებებს და ძალიან მენიშნა ზუსტად ამ ინციდენტების შემდეგ თქვენი პოსტიც ამასთან მიმართებაში, სადაც ერთიანობისკენ მოუწოდებთ ყოფილ თანაპარტიელებს და ევროპული საქართველოს ლიდერებს უფრო ალბათ. დიდი მადლობა, კარგი შეკითხვა არის. მე ვფიქრობ, ორად უნდა გავყოთ ეს შეკითხვა. ერთი, გახლავთ ის, არსებობს თუ არა ერთიანობა, როდესაც აი ესე ძალადობრივი ინციდენტები ხდება. მე ვფიქრობ, ამ თვალსაზრისით ოპოზიცია არის საკმარისად ერთიანი და დღეს ჩვენ ყველა ვიხილავთ, რომ პრაქტიკულად ყველა ლიდერი, ყველა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი გამოვიდა და ცალსახად დაგმო ხელისუფლების აი ეს მართლა ბარბაროსული ნაბიჯები, როდესაც ადამიანებს უსწორდებიან ძალადობით, როდესაც არა აქვს სიტყვასათქმელი, როდესაც არა აქვს თავიანი საქმეები, რომელზეც შეუძლიათ ილაპარაკოთ, არ შეუძლიათ არაფერი დაპირდნენ, იმიტომ რომ ყველა მათი დაპირება იყო ყალბი და არავის ამ დაპირებების არ ჯერა. ამიტომ ახლა აიღეს ხელში ქვა. ამ თვალსაზრისით ნამდვილი ქვის ხანის ხელისუფლება არის ქართული ოცნება პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობითაც. ეხლა რაც შეეხება მეორე საკითხს, პოლიტიკურ თემებს, ნუ პოლიტიკურ თემები
არის ღია თემები, ჩვენ შეგვიძლია ეს მხოლოდ შევაფასოთ, თუმცა უფლება ყველა პოლიტიკურ პარტიას აქვს ისე მოაწონოს თავი თავის ამორჩევას, როგორც მას სურს. ნაციონალური მოძრაობა ეს არ უნდა მოხდეს ალბათ ხვისი, ასე ვთქვათ, კრიტიკის ფონზე, ხომ ფაქტია, რომ დისკომფორტის ზონა არის ნაციონალური მოძრაობა ევროპული საქართველოს. ალბათ ხო, ეხლა კრიტიკა არის ესეთი რამ, რომელსაც უნდა უპასუხო. მიუხედავად იმისა, რომ ამბობთ, რომ კრიტიკა სასარგებლო არის, ძალიან ცოტა არის ესეთი ადამიანი, რომელსაც სიამოვნებს, ხო, როდესაც კრიტიკა არის და მით უმეტეს თუ ეს კრიტიკა უკვე კრიტიკა კი აღარ არის, არამედ გადაიზრდება ხოლმე ხანდახან თავდასხმებში. რეალურად ქოცების მხარეს დგომას ნიშნავს ეს თქვენი ფრაზა. კი, მე მინდა რომ იყო გულწრფელი ბატონო ნუგზარ. ძალიან გულწრფელი ხო ჩორის ეხო თქვენთან და კარგი გარემო არის ამისათვის და დიდი მადლობა თქვენ. დიახ, აი ამ შემთხვევაში, როცა უდიდესი გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა, ერთის მხრივ მთელი მსოფლიოს მიერ ივანიშვილი აღიარებულია პუტინის უმთავრეს მოკავშირედ, ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის 157 კონგრესმენის ეს სიტყვები ნიშნავს იმას, რომ ივანიშვილის დრო დამთავრდა, მის მიმართ ნდობა არის ნულის ტოლფასი. მეორეს მხრივ, არავის შეხსენება და არავითარ კონგრეს რეზოლუციები არ გვჭირდება ჩვენ ქართველებს იმისათვის, რომ დავინახოთ თუ რა ხდება ქვეყანაში. ყველა ჩვენგანის მდგომარეობა, თქვენი ჟურნალისტების, ჩვენი პოლიტიკოსების, მუშების, არ ვიცი, ინტელიგენციის წარმომადგენლების, ყველას მდგომარეობა წავიდა უარესობისაკენ. ის კურსი, რომელიც არის აღბეშტილი ლარის ვარდნა, ეს გვეხება ყველას, განუჩვევლად იმისა, რომ ეს პოზიცია არის კაფიო, ეს გასაგებია ბატონო, მაგრამ ოპოზიციის მხრიდან, ოპოზიციის მეორე პარტიისადმი ქვის როლა ეს რამდენად აი ამ ვითარებაში, როდესაც რომელიმე პოლიტიკური პარტია გადაწყვეტს, რომ აკრიტიკოს არა ხელისუფლება, არამედ ევროპულ ოპოზიციას, დაესხას მუდმივად თავს, მე მიმაჩნიათ, ნებით თუ უნებლიეთ, ეს არის ივანიშვილის წისქვილზე წყლის დასხმა, რაც არის ძალიან სამწუხარო ჩვენი პოლიტიკური მეგობრების მხრიდან. მე არ მგონია, რომ ამან ზოგადად რაიმე კარგი შეძინოს ამ პოლიტიკურ ძალას, პირიქით თუ დააკლებს ამ მორჩევლებს, რომლებიც დაინახავენ მათ არადეკვატურობას. ევროპულ საქართველოს ახლა აქვს ჩემი ღრმარწმენით იდენტობის პრობლემა და ისინი ვერ უსაბუთებენ ამ მორჩევლებს, თუ რატომ მაინც და მაინც ევროპულ საქართველოს უნდა მისცე ხმა, როდესაც არის ასეთი მძლავრი მოძრაობა ნაციონალური მოძრაობის სახით. ამიტომ მათ გადაწყვიტეს, რომ მუდმივია ესეთი რაღაცა განსხვავებების დანახევრად მოიპოვონ თავისი ამ მორჩევლები. თუ შეიძლება რომ გავაგზავნოთ საუბარი, დიახ, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით. აი ესეთი შეგეთხმები მექნება ბატონ ნუგზართან და ჩვენ. ბატონ, ეგა თქვენთანაც აი ესე ჩემი ასე მოგახსენებ. დიახ, ძანეთ. ხო, ესე გარჩით. ა პარტიას არ კონდა ჩემი შეხედული მაქვს ამ პარტიებთან დაკავშირდა. მაინც საიტოსაც ინციდენტებზე საუბარი, არსებობს ლათინური გამოთქვა. ესე იგი, ეძები ვის საწყობსო ეს, აი ვის წისქვილზეა სამს ეს ინციდენტი. აი ერთიდან ჩანს უკვე ვისი პროვოცირებული იქნება, ვის მოუწევს სარგებლებს, ვისთვის მაქვს სარგებლები და მეორე რაც შეეხება იმას, რომ თქვათ, აი თვითონ ინციდენტთან დაკავშირებით კიდევ ერთი. აი როდესაც ესეთი რაღაცები გამოსვლები ხდება, მაშინ უნებლიეთ გიჩდება კითხვა სანაირი და აი როგორ ხდება, რომ ჟურნალისტები მაშინათვე იქ აღმოჩნდებიან და ჯერ ინციდენტი არა და უკვე დაფიქსირებას იწყებენ. რა არის ეს ახალქუა მათი ჟურნალისტების ჟურნალისტია რაღაცნაირად სხვანაირი კითხვებიც იჩნება და ბატონ ნუგზართან ეს შეკითხვა მექნება როგორც დეპუტატა, როგორც კანდიდატა. აი ბატონ ნუგზარ, კარგია დასავლეთის ჩემისა და დასავლეთ საქართველოს მივისწრაფით, მაგრამ თქვა როგორც ქართველს ვიცით, სულით ქართველებს სანდები ხებსური არგესალება სამშობლო ხებსურისა არ გასწვით მას სხვა ქვეყანაზე, მაგრამ აი როდესაც ღირებულები და ფასეულები ევროპაში არის დაპირისპირება, თქვენ მიგაჩნიათ, რომ თანამედროვე ლიბერალური მიმართულების დანერგვა საქართველოს კონსერვატორ ტრადიციულ პოზიციებზე დგას. როგორც ქართველი, მადლობა, მადლობა ზარისათვის, მადლობა რომ გვისმენთ. თქვენ გაიცით თქვენი მიმართულებით ეს კითხვა ფაქტიურად ნაციონალურ მოძრაობას ბრავაგზისა გაჟღერებული, მაგრამ მაინც ჩვენს უშუალო მსმენელს უპასუხეთ ამ ღირებულებებთან დაკავშირებით. ხო, ღირებულებებზე თუ პასუხობ, უბრალოდ იქ ითქვა ჟურნალისტები რატო აღმოჩნდნენ, პირიქით ჩვენ მადლობა უნდა უთხრათ იმ ჟურნალისტებს, რომლებიც აღმოჩნდნენ ხოლმე. ბუნებრივია, ეს არის პროფესიული ოპერატიულობა და პირიქით რაც უფრო სწრაფად მიმართულებით. სახელი არ ვიცი, ამბატონის იქ მთელი დღის მანძილზე იყო დაძაბულობა და ამიტომ სულად ბუნებრივად ჟურნალისტები იყვნენ იქ მობილიზებულები და ის ბატონი ჯეიჰუნ მუჰამედალი
აშუქებდა წინა ინციდენტს, ძალადობის წინა ინციდენტს და სწორედ იმის გამო რომ აშუქებდა ამ ინციდენტს, უკვე მასზე მოხდა დაახლოებით 10 ადამიანის თავდასხმა. ეხლა რაც შეეხება მეორე საკითხს, მე ეჭვი მაქვს რომ ჩვენი საეთერო დრო ნამდვილად არ არის საკმარის იმაზე რომ თავად პოლიტიკურ მიმდინარეობებზე ვილაპარაკოთ მათ შორის. რეკლამამდე დაგვრჩა 2 წუთი და ამაზე გაიცით. დრო, ნუ ალბათ რაღაცას ვიტყვი ამის შესახებ. მათ შორის კონსერვატივზე თუ ლიბერალიზმზე, მაგრამ მე მიმაჩნია რომ საქართველო თავისი მრავალსაუკუნოვანი კულტურით, გამორჩეული კულტურით მუდმივად იყო და ქართველობა მუდმივად იყო მისწრაფებული რომ აიღო მსოფლიო საუკეთესო გამოცდილება თავის ქვეყნისათვის. როგორც არაბი მეცნიერები იბნ ჰაუქალი მაგალითად ბევრი და ბევრი წერდნენ საქართველოზე, ჩვენ გვაქვს მუნჩის წყაროები სადაც ისინი წერენ საქართველოს, ჩვენ გვაქვს ევროპული მოგზაურობების გამოხმაურებები, მე მგონი მეგრელი იყო ჩვენი სტუმარი და ლამბერტის მაგალითად შარდენს დაწერილი აქვს საქართველოს შესახებ. ეს ამ გამოცდილებას ჩვენ ყოველთვის ვიკრებდით, მაგრამ არასოდეს საქართველოს არ ყოფილა დაკეტილი გარე გამოცდილებისათვის. ამ თვალსაზრისით ვაჟა-ფშაველას პატრიოტიზმი და კოსმოპოლიტიზმი მე მგონი არის ჩვენი სამაგიდო წიგნი, როგორც ჩვეულებრივი ადამიანებისათვის, ისევე პოლიტიკოსებისათვის და მიმაჩნია რომ რა თქმა უნდა ის ღირებულებები რომელიც საქართველოში არის ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ, მაგრამ უნდა მივიღოთ სხვა დიდი გამოცდილებაც, რაც აქვს სხვა ქვეყნებს და ასევე ჩვენი გამოცდილება შევთავაზოთ. და მიმდინარე პოლიტიკურ თემებზე საუბრით ჩვენ რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ დღევანდელი დროული დიალოგის სტუმარი გახლავთ ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი ბატონი ნუგზარ, წიკლაური ბატონი ნუგზარ, ძალიან ბევრი კითხვები მოდის. აი მაგალითად ერთ-ერთი ადამიანი ჭიჭინაძე თემური გწერთ რომ გიგაბოკერია უწოდაო ივანიშვილის სათამაშო სააკაშვილის დაბრუნების თემას, რომ მე თვითონ მოვისმინე ეთერშიო და რატომ არ რეაგირებთ ამაზე ნაციონალები? უკვე ვილაპარაკეთ, იყო რამდენიმე დებატი ამასთან დაკავშირებით, მე პირადადაც მივიღე მონაწილეობა დებატებში ევროპული საქართველოს წარმომადგენლებთან. ნაციონალურ მოძრაობას ახლა აქვს მორატორიუმი გამოცხადებული. ჩვენ გულწრფელად ფიქრობთ, რომ ეხლა მთავარი არის არა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს შორის რაღაც კინკლაობა გამუდმებული, არამედ მთავარი საფრთხის წინაშე გამოსვლა. ხო, ის იდეა იყო, რომ დებატები, სადაც იქნება, არ ვიცი რამდენად შეასრულებთ ან თქვენ ან ევროპული საქართველოს ან ოპოზიციური პარტია, რომ არ მოხვდეთ იმ სივრცეში, სადაც მხოლოდ ოპოზიციური. ძალიან დიდი სურვილია. კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც ქვეყანაში არის ვითარება, რომ მთელი მსოფლიო ამბობს ბიძინა ივანიშვილზე, რომ ის არის პუტინის მთავარი მოკავშირე და როდესაც ამ მთავარმა მოკავშირემ გაღატაკა ეს ქვეყანა, ეხლა რაღაც კინკლაობა ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებთან, მიმაჩნია რომ მხოლოდ და მხოლოდ გვაშორებს მთავარ მიზანს, რაც 31 ოქტომბერს უნდა იქნეს ყველას მიერ ერთობლივი შრომით მიღწეული. გასაგებია. თუმცა როგორც არ უნდა იყოს მართალია ეს საკითხი, ამ საკითხის დაკონსერვება გადაწყვიტეთ წინასაარჩევნოდ მაინც, მაგრამ ექსპერტები ხშირად მიუთითებენ ხოლმე რომ ხელისუფლების თავი მკვებავი მაინც თქვენ ხართ, ანუ ხელისუფლება და მართველი ძალა ყოველთვის იყენებს ამ ფაქტორს და იმ ნაწილში, რომელსაც არ მოწონს ან მისი აქტიური მხარდამჭერია, აპელირებს ამ თემით სააკაშვილის დაბრუნება. და ბატონი მიხელ სააკაშვილიც ხშირად ამბობს, რომ ბრუნდება და მე რატომღაც ეს ვერ სრულდება. ანუ რეალურად აი იმავე თქვათ ბოკერიას ეს განაცხადით სწორედ აქედან მოდის, ხომ ბატონო ნუგზა? ეს არის ერთგვარი სტრატეგია თქვენი საარჩევნო, თუ მიგაჩნიათ რომ მართაც გუცფელი სურვილია ეს მიხელ სააკაშვილის თქმიდან და ვერ სრულდება ეს? აქ არის ანომალიური ვითარება საქართველოს. ჩვენ ვიცით რომ ქართულმა სასამართლომ გამოიტანა განაჩენები, მათ შორის აი ესეთ სრულიად კომიკურ საქმეებზე, როგორც არის პიჯაკების საქმე ან რაღაც პრეზიდენტის სტუმრობისთვის გაწეული ხარჯები და ასეთია განაჩენები არის გამოტანილი. ამის შემდეგ მიხელ სააკაშვილი წავიდა საქართველოდან, წავიდა იცით 2013 წელსვე და მას შემდეგ იმოგზაურა ნუ მინიმუმ 20 ქვეყანაში მსოფლიოში, ხო, ეს ყო აზიის ქვეყნები, ევროპის ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატების. ყველგან სადაც ჩადიოდა მიხელ სააკაშვილი, ასევე იყო გაგზავნილი პროკურატურის მოთხოვნა, რომ ეს ადამიანი თითქოს და არის დამნაშავე და თხოვთ გადმოიცით. არც ერთმა ქვეყანამ მსოფლიოში ყურად არ იყო პროკურატურის ეს მოთხოვნა, ქართული პროკურატურის
ჩათვალა ყველამ, რომ ის არის მოკლებული სამართლებრივ არგუმენტებს და ჩათვალა, რომ სამართლებრივი ინსტრუმენტები რა მნიშვნელობა აქვს მოქალაქე არის თუ არა. ჯერ თი მოქალაქე დიდხანს იყო, მაგრამ როცა არ იყოს მოქალაქე, ლაპარაკი არის ჭყალებში ვამბობ დამნაშავეზე, ხო, რომელსაც მიმართავენ თქვა ამერიკის შეერთებულ შტატებს, ჰოლანდიას, გერმანიას, უკრაინას, არავინ არ მიიღო ეს სერიოზულად. ეს ნიშნავს იმას, რომ სამართლებრივი ინსტრუმენტები არის გამოყენებული პოლიტიკური ნიშნით და მთელი მსოფლიო შეთანხმებულია, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა. ეხლა ამას აქ კიდე მეორე ნაწილი. ივანიშვილმა იცის, რომ მისი მთავარი პოლიტიკური მოწინააღმდეგე არის მიხეილ სააკაშვილი, იცის, რომ მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლას მოყვება კიდე უფრო მეტი კონსოლიდაცია იმ ადამიანების, ვინც საპროტესტო დარიან განწყობილები ივანიშვილის მიმართ და ესეც არის პოლიტიკური ნაბიჯი, ხელოვნურად შეუშალო მას ხელის ჩამოსვლაში. ასევე რაღაც ტიპის ბუდიში ამ სიტყვაზე ბუა დახატვა იმისათვის, რომ თითქოს და აქ მოხდება რაღაც შეტაკებები ამ შემდეგ და ამ შემდეგ. ეხლა 2012 წელს, 13 წელს, 14 წელს, 17 წელს, 18 წელს რაღაც წარმატებები ამას ჰქონდა, მაგრამ ახლა როცა არის 2020 წელი, როცა 8 წლის თავზე ივანიშვილის მმართველობის მთავარი შედეგი არის გაღატაკებული საქართველო, ხო, მე მგონია, რომ აი ამ რაღაცა პოლიტიკურმა სატყუარამას დაკარგა თავისი პირვანდელი ამასაც ჭყალებში ვიტყვი. ანუ ვერ დაეთანხმებით ამ შემთხვევაში ევროპულ საქართველოს, ხო, ამ მოსაზრებაში? ვერა, რა თქმა უნდა, ვერც სხვა ბევრ მოსაზრებაში, მაგრამ ამაში თვით უმეტეს ვერ დავეთანხმებით. ბატონ ნუგზარ, აი ბატონ თაზუ ჭიჭინაძე წერს, რომ ტყუილია ჯერ ქვა არ აგვიღია, ოცნების მხარდამჭერი თუ არ ვარ, ყოველ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის მოწინააღმდეგე და თუ ავიღებ, ვიცით, ვისაც ვესროლო და დამერწმუნეთ, არ აგაცილებთ. ასეთი არის მოსაზრებები. არ ვიცი ბატონ, თამაზის ახლა თვისებები როგორ ისურის ქვებს, არ ვიცი ნამდვილად. და ნამდვილად ამ სამყაროში არსებობს ბევრი საინტერესო ეს რამდენად ვარაუდობ და ახლა აქ ამ შემთხვევაში ერთი ინდივიდის მოსაზრება შეიძლება, იმიტომ რომ ნამდვილად ამ სამყაროში არსებობს ბევრი გაცილებით უფრო სასიამოვნო საქმე, ვიდრე არის ქვის როლა ადამიანებისათვის, მაგრამ მე ის არც მიგულისხმი ამ ქვის როლზე, როცა ვლაპარაკობდი. კონკრეტული შემთხვევები არის უკვე საქართველოში და ხელისუფლება ისურის ქვებს, ქვებს ხალხი, რომელიც ავირჩიე და რომელთაც ვაძლევთ 10,000-ობით ლარს ხელფას, აი ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ კი არ უნდა გააუმჯობესონ ადამიანების ცხოვრება, უბრალოდ უნდა აიღონ ქვები და ესროლონ პოლიტიკურ ოპონენტებს. არ ვიცი, ვინმეს თუ მოსწონს ეს, ხო, არ მგონია რომ მათი რიცხვი აი ახლახანს დღეს უკვე მათი მხარდამჭერი არის ნაცემი, ოფიციალურადაც გაჟღერდა ინფორმაცია, ისინი აცხადებენ, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების ხელწერაა და აი თქვენ არ უნდა ეს ხელწერებზე ლაპარაკი. ბატონო, ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი ადამიანი, ვინ ჩადის დანაშაულს, უნდა იყოს დაკავებული. გეთახმებით მაგაში. უბრალოდ რა არის, იცით, აი მოსახლეობის პოზიცია მინდა გაგაცნოთ. ანუ ერთის მხრივ თქვენ აცხადებთ, რომ ქვეფს ისვრის ხელისუფლება, რომ ის არა და მეორეს მხრივ ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს ამას აკეთებთ თქვენი მხარდამჭერები თქვენ და ეს არ არის პოლიტიკური საკითხი, ქალბატონო ეკა. ეს არის, ეს უნდა გამოიძიოს, იმიტომ ყავს პოლიცია. ჩვენ ყველანი ჩვენი ხელფასებიდან ხო უხდით სუს, პოლიციას, პროკურატურას, სამართალდამცავ სისტემას, ფულს რატო უხდით, იცით? რატო უხდით, იცით, რომ აი მაგალითად თქვენ თუ ფიზიკურად თუ არ ხართ ძლიერი ვიდრე ვიღაცა, იმ ვიღაცას არ ქონდეს თქვენი დაჩაგვრის შესაძლებლობა და არსებობს პოლიცია, რომელიც ქონდა ეს სახელმწიფო ინსტიტუციონალიზმის მაგალითებია. ეს რომ ასე ყოფილიყო ამაზე მრავალი საუკუნის განმავლობაში შეთანხმდა კაცობრიობა, რომ ვიღაცა უნდა იყოს, ვინც წესრიგს იცავს. ასე რომ არ ყოფილიყო, ღონიერები დაუწყებდნენ ცემას და იქნებოდა ბუნებრივი გადარჩევის პრინციპი. იმედია, რომ პირველ ყოფილი თემურ წყობილებაში არავინ არ გვიპირებს დაბრუნებას, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, როცა ამდენჯერ ისმის ქვა და ასე ვხედავთ ხელში ქვამომარჯვებულ ხელისუფლებას, ბუნებრივად გვიჩდება განცდა, რომ მართლა ქვის ხანისაკენ მივყავართ ამ ხელისუფლებას. აი ეს არის მძიმე, თორე პოლიცია უნდა გამოიძიოს ეს ამბები. ერთი პარტიის მხარდამჭერი იქნება თუ მეორე პარტიის მხარდამჭერი, ამას აღარ ექნება არავითარი მნიშვნელობა. მაგრამ ახლა სხვა რამეს ვხედავთ, ხო, საკრებულოს თავმჯდომარე უშუალოდ იღებს მონაწილეობას ადამიანების ცემაში. ნუ ეს ხო არის წარმოუდგენელი რამ და რამდენიც არ უნდა ახსენონ ძველი დროის ინციდენტები, ხო? ის ინციდენტები რო არსებობდა, მათ შორის იმიტომაც დამარცხდა ნაციონალური მოძრაობა 2012 წელს.
თორე იმის გამო კი არ დამარცხებული ვარ ჩვენ რომ ბათუმი ავაშენეთ, სიღნაღი ავაშენეთ, საქართველოში 4ჯერ გაიზარდა ქართული ეკონომიკა, 10ჯერ გაიზარდა პენსია. ამიტომ არ აღიარებთ რომ იყო ასეთი ზონდერ ჯგუფების მოქმედებები და ქვეყნის არ ლაპარაკო, უბრალოდ იყო ასეთი შემთხვევები და არ იყო რეაგირება ისეთი როგორიც უნდა ყოფილიყო. ეს ყველამ ერთად უნდა გავიაროთ ჩვენი როგორ წესიერი საქართველოს მოქალაქეების სურვილი ხო რა არის რომ ძალადობა შეცვალოს კანონიერებამ და წესებმა. ანალოგიური მოწოდებით გამოდის ხელისუფლება და ამბობს რომ მას უნდა წინასაარჩევნო სტაბილური სიტუაცია უნდა ასე ვთქვათ ყველაზე აპოლიტიკური არჩევნები პრემიერმა განაცხადა ეს რომ ეს უნდა იყოს სტაბილური საპარლამენტო არჩევნები რომელიც საბოლოო ჯამში ქვეყნის იმიჯზე მოქმედებს და ამავე დროს თქვენ ხელი მოაწერეთ ქცევის კოდექსსაც ხო ყველა პარტიამ და სხვა შორის მას შეუერთდა კიდევაც უმრავლესობამაც ასე მართლმა პარტიამაც ასე ვთქვათ მოიწონა თუმცა აი მაგალითად დღეს ამ ინციდენტების შემდეგ თქვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ბატონი რომან გოცირიძე ამბობს რომ იმ შემთხვევაში თუ კი ასეთი მასშტაბური გაყალბების და ასეთი ფაქტების შემთხვევები იქნება მაშინ არც ბელორუსიის სცენარი გამოირიცხება არჩევნების შემდგომსა უბრალოდ ხალხის აღშფოთება მოიტანს ამასო ამბობს ის თუ ხშირად აპელირებენ ხოლმე ამავე ეთერშიც უმრავლესობის წარმომადგენლები რომ არჩევნების შემდგომ შესაძლოა დესტაბილიზაცია აწყობდეს ოპოზიციას თქვენს პარტიაში როგორი არის ამის მიმართულებით მზაობა თუ არის ზოგადად თუ განიხილავთ ამას თუ რამე ახლა უნდა ოპოზიციას უნდა მშვიდი სტაბილური გარემო ქართული ოცნება აღარ არსებობს ხელისუფლება რომელიც ქვასესურის თავის მოქალაქეებს ის ხელისუფლება არის დასრულებული ამიტომ ჩვენ გვინდა ახლა მშვიდობიანად მივიდეთ არჩევნებამდე მშვიდობიანად გამოხატოს ხალხმა თავისი აზრი ეხლა არის მეორე ამბავი თუ გადაწყვეტს რაღაც დიქტატორი იმას რომ არ მიიღოს ხალხის ნება რომელიც გამოიხატება არჩევნებზე თუ ამას ჩაახშობს ცემი დაჭერებით ადამიანების გატაცებით და არ ვიცი თავის საკუთარი მინისტრები ჩაყავთ სარდაფებში თქვენ იცით ხო ცნობილი ფაქტები ფარცხალაძეს და სხვებს და სხვებს და მიუთითებენ რამდენი მილიონი ვინ მოიტანოს და ასე შემდეგ ახლა გამორიცხული ამათგან არაფერი არ არის იგივე კორცხელის ინციდენტი ჩვენ თვალწინ იყო და მონაწილეები ვიყავით და იმ შემთხვევაში თუ თქვენთვის სასურველი ციფრები არ იქნება თქვენთვის სასურველზე არ არის ლაპარაკი ამარჩევნებს დააკვირდება ძალიან ბევრი ამარჩეველი ამარჩევნებში მონაწილეობას იღებს 63-მდე პოლიტიკური პარტია. აქ ხო არ არის ლაპარაკი, რომ მხოლოდ ერთი პარტია არის და ვიღაცას რაღაც არ მოეწონება. ჩვენ უამრავი დამკვირვებელი არის, როგორც უცხოელი, ასევე ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელთაც პოლიტიკური ინტერესები საერთოდ არ აქვთ. აი ამ დასკვნები იმიტომ არსებობს ევროპის კავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების, რომ ისინი თუ არ აღიარებენ ამარჩევნებს თავისუფალ არჩევნებად და ქართულ ხალხსაც საუკეთესოდ ეცოდინება იყო თუ არა ეს არჩევნები, რა თქმა უნდა დემოკრატიის ისეთი განუყოფელი უფლება, როგორიც არის საჯარო პროტესტის გამოხატვა, არაძალადობრივი პროტესტის გამოხატვა, რა თქმა უნდა იქნება ოპოზიციის არსენალში. აბა ეს არის 2ჯერ 4 და რა თქმა უნდა ეს ასე იქნება. აბა ასე რა გამოვა ეხლა რომ ისინი გააყალბებენ არჩევნებს, დააშინებენ ხალხს, დააყენებენ ვიღაც ძველ ბიჭებს, უბნებთან რომ არ შეუშავ პატიოსანი მოქალაქეები თავის ნების გამოსახატავად და პირში წყალჩაგუბებული იქნება მთელი ქართული საზოგადოება, ასე არ მოხდება რა თქმა უნდა. და დიქტატორმა ეს უნდა იცოდეს, რომ მოყვება ამას ქართული ხალხის ძალიან ძაფრი პროტესტი, არაძალადობრივი პროტესტი და არაძალადობრივი და ხავერდოვანი პროტესტი, რა თქმა უნდა, არის განუყოფელი უფლება დემოკრატიული საზოგადოების და ძალიან ბევრგან მიუღწევია შედეგს ხალხს, შედეგისათვის ხალხს სწორედ აი ამ გზით. აი რეიტინგები, რომელიც ბოლო დროს გამოქვეყნდა სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ, ყველა სხვა ორგანიზაციების მიერ გამოქვეყნებული რეიტინგები სხვადასხვა რეალობას ასახავს, რომელიც პოსტსაარჩევნო პერიოდში უნდა დადგეს. მაგალითად, ედისორის საარჩევნო სხვა სურათი მოქცა, აი რამ სხვა სურათი მოქცა თქვენ აკეთებთ დახლობით ერთნაირია მაინც აი რაის და ედისონის ჯიში ალოკაცია არის ბრიტანული კომპანია ხა ცნობილი კომპანია გასაგები არის ახლა დაქირავებული ხელისუფლების მიერ დაქირავებული აი რაის ვერავინ ვერ ამბობს ამას და ეს არის პატივცემული რომელსაც შეიძლება რამე შეეშალოს მაგრამ 2012 წელს აირაის შედეგები აბსოლუტურად მცდარი იყო 2012 წელს მოხდა ნამდვილი პოლიტიკური კოლაფსი ეხლა იცით რაც მოხდა მაშინ და ეს სრულიად სხვა შემთხვევა არის ეხლა რაც შეეხება ხელისუფლების დაქირავებული ვიღაც სასაცილო კომპანიებს რომლებიც ატარებენ კვლევებს ამის არავის არ ჯერებს კიდევ ერთხელ ვამბობ როგორც ამერიკის შეერთებული შტატები ისე ევროპული მთელი ევროპული საზოგადოება ევროკავშირის საელჩოს
აკვირდებიან ამ იმავე ტელეკომპანიამ თავის მიერ გამოქვეყნებული კვლევებითაც კი აი მთლიანი ოპოზიციური პარტიების რეიტინგი მაინც უსწრებს ქართული ოცნება თქვენს რეიტინგს. არა, როგორ? აი 14-28 33 იყო. ოპოზიციური პარტია, ოპოზიციური პარტიები და ყველა დარჩენილი ოპოზიციური პარტია ყველა გამოკვლევაში უსწრებს ხელისუფლებას. იმიტომ რომ არსად 50-ზე მეტი გარდა აი თქვენი დასახელებული. არა, 50-ზე მეტი არა, მაგრამ რეიტინგები. ხო, ამას ამბობენ 100%-ია, ხო, სულ. მაგრამ ჩამოუყალიბებელი პოზიციები არის ძალიან უფრო მეტი ხმა. ექნება კიდე უფრო მეტი ხმა, დინამიკა, ყველა ხედავთ ამას. არის ის რომ აი ამ წინასაარჩევნოდაც კი ხელისუფლებამ ისიც კი ვერ შეძლო რამე აი ამ წინასაარჩევნოდ გაეკეთებინა. წინასაარჩევნოდ აიღეს ქვები ხელში და თავში ესროლეს ხალხს. აი ეს არის. ისე მიიჩნევენ რომ მათ კოვიდის პერიოდი ძალიან და კრიზისული პერიოდი ძალიან კარგად გადალახა. რა გადალახა? დღეში 300 ეს იყო ერთადერთი მართლა რომელიც გულწრფელად მიხაროდა მე, იმიტომ რომ ეს კოვიდი ყველას გვაშინებს, ყველას ოჯახის წევრები გვყავს და ნუ რაღაც ფატალური საფრთხე იყო ხომ თელი და ფაქტია რომ სამი ქართველობისათვის და ძალიან გვიხაროდა, ძალიან გვიხაროდა რომ იყო აი ესეთი სხვა ქვეყნებში გან იყო მაღალი სამწუხაროდ ეს გავრცელება და ჩვენთან იყო ნაკლები, რაც შეეხება იმ ვითარებას რომელიც დღეს არის. დღეში უკვე გვაქვს 300-ზე მეტი დაინფიცირებული და ესეც ერთადერთი რამ რაც ვითომდა კარგად დააკეთეს. ძალიან დაბალია საქართველოში ღვთისმსახურება. საბედნიეროდ მართლა ღვთისმსახურებით და მაგრამ ჩვენი ექიმების გასაგები ექიმების მადლიერები ვართ ყველა, მაგრამ კოვიდთან ბრძოლა ჩაფლავდა, ეს არის ფაქტი და ერთის მხრივ ხელისუფლებამ ნახეთ რა ქნა, ორგზას ირჩევს ხოლმე ყველა მთავრობა, ხო შვეციის მაგალითი არის სხვა, თქვა ამერიკის შეერთებული შტატები სხვა. ერთის მხრივ ხელისუფლებამ ჩაკეტა მთელი საქართველო, ამან გამოიწვია ეკონომიკური კოლაფსი და ჩვენ გვაქვს უარყოფითი მაჩვენებლები, რაც საშინლად აისახა უკვე ქართულ ქართულობაზე. ამერიკის შეერთებული შტატებში კი აქტიური გახდა ბატონო. ნახეთ, ეს ერთის მხრივ ეს გააკეთა და ამის შედეგი ის მაინც უნდა იყოს, რომ მთლიანად გააკონტროლებ ხო ამ დაავადებას და ესეც ვეღარ გააკონტროლე და ახლა აუფეთქდათ ისევ კოვიდი, ხედავთ რა ხდება უბრალოდ 200-ზე თუ 300-ზე მეტი შემთხვევა, 300-ზე მეტი შემთხვევა ყოველდღიურად. ასე რომ ეს არის ხალხი, რომელსაც არაფრის გაკეთება არ შეუძლია. თან არიან ქურდები, თან არიან უნიათოები და თან არიან მოძალადეები. და ახლა როდესაც ასეთი პარტია ყავს ხელისუფლების სათავეში, იქ ხალხს არაფერი არ დარჩენია გარდა იმისა, რომ მიუთითოს მათ კარისაკენ. თუ გაიგებენ, გაიგებენ. თუ არ გაიგებენ, ხალხივე გააგებინებს მათ. არგუმენტები მოგეხსენებათ, ახლა არ არის, რა თქმა უნდა, სტუდიაში. რისი არგუმენტებია? რო უკეთესი გახდა ცხოვრება? ბევრად უფრო უკეთესია და ადამიანები უკეთესი გახდა? ისინი ადამიანებს ესია გაიზარდა. აი რამე მოხდა საქართველოში ისეთი, რომელსაც გაუმჯობესა ჩვენი ხალხის მდგომარეობა. აი ისინი აი სადაც ჯანდაცვას მაგალითად იშველებენ რომ და ასე ვთქვათ, ძალიან ბევრს მიეცა საშუალება და აღარ იხოცებიან ადამიანები ქუჩებში და ასე შემდეგ. საქართველოში აი ამ შიმშილის გამო, რომელიც არის და არის წარმოუდგენელი სიღატაკე ქვეყანაში. იმის გამო, რომ ლარის კურსი, რომელიც იყო 1.7, ახლა არის 3.3 და ამან გააღარიბა ჩვენი მოქალაქეები, პენსიონერები, ყველა რომელიც წამლებს ყიდულობენ, რომელიც პირველადი მოხმარების რაღაც საგნების ყიდვა უნდა. აი ეს ადამიანი, ეს არის სრული ეკონომიკური კოლაფსი, ამას ახლა დაერთო ის რომ 18%-იანი, 15%-იანი, ახლა ამ თვეში თუ არ ვწდები 6%-იანი ვარდნა მიმდინარეობს უსკრულისაკენ ქვეყნის ვარდნა. ეს ფული რაც აიღეს, ისიც კი ვერ შეძლეთ რომ ლარის კურსი გაეკონტროლებინა და ახლა უკვე შემდეგი თვეები, ზამთრის თვეები იქნება გაცილებით მძიმე. ამიტომ ჩვენ ხალხს ჭირდება არა ქურდების მთავრობა, არამედ ჩვენ ხალხს ჭირდება პასუხისგებლობით აღჭურვილი მთავრობა, რომელსაც თვითონ გააკონტროლებს და რომელიც ქვეყანას ამოიყვანს ამ მეთოდებით. 4 წუთი დაგვრჩა ეთერის დასრულებამდე, ფაქტიურად თქვენ საუბრობთ, მაგრამ ახლა მინდა უკვე ნაციონალური მოძრაობის შიგნით არსებულ მდგომარეობაზე, პროპორციულ სიაზე მინდა საუბარი. ესეა ჯერ არ გამოგიქვეყნებიათ, თითქმის ყველა პარტიამ გააჟღერა ოცეული ევროპულმა საქართველოს რიგითობის გარეშე. ესეც არ ვიცი რა პრინციპით, მაგრამ რაღაც მათი ტაქტიკა არის, რომ ვინც უფრო მეთხმას აიღებს არ ვწდები შემდეგ უკვე არ ვიცი რას აპირებთ ნაციონალები, ვიცი არის სხვადასხვა ვარიანტები, პატა ბურჯუაზე შეიძლება იყოს სუსის თავშიო, სხვადასხვა ვერსიები განიხილავ, ნუ პრემიერი ცალსახად მიხელ სააკაშვილი გაჟღერდა და პრემიერობის კანდიდატად უკვე პარტია მას მოისაზრებს როგორც ლიდერს, მაგრამ როგორი იქნება თქვენი პროპორციული სია და ოცეულს მაინც როდის ვიხილავთ?
პირველი რიცხვი არის ეგრეთ წოდებული დედლაინი ბოლოა და როდესაც პოლიტიკურ პარტიას აქვს ვალდებულება რომ ჩააბაროს ესეა დიახ ხვალი წურება ესოა და პრაქტიკულად მთელი კონსულტაციები არის დასრულებული ამას ნახავთ სიაში პრაქტიკულად მთელი კონსულტაციები იყო საუბრები სხვა შორის რომ ბატონი ნუგზარ წიკლაური შეიძლება არ იყოს არის დასრულებული საინფორმაციო სააგენტოები აფცელებს ხო ეს კი ყველანაირი აზრი იქნება რა თქმა უნდა ხო ყველანაირი აზრი გამოითქმება ხვალ გამოქვეყნდება უკვე ეს სია მე ვფიქრობ რომ ნაციონალურ მოძრაობას ეყოლება ბევრი წარმომადგენელი ძალიან პარლამენტში იმიტომ რომ ჩვენ სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიებს აქვს თავისი მიზნები, ჩვენ გვაქვს ერთადერთი მიზანი და ეს მიზანი არის გამარჯობა და იუნიციის ხელისუფლების დასრულება. ანუმერობიშულმა თვითონ იცით რომ გააკეთა სპეციალური განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ ის არიღებს ამარჩევნებში მონაწილეობას როგორც პარლამენტის წევრობის კანდიდატი, ამიტომ ეს არის მისი გადაწყვეტილება. კი ბატონო, ვინ იქნება პირველი ნომერი? მელია? იცით რომ არიან ამ პარტიას ყავს პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე, ეს არის ნინიკა მელია, პარტიას ყავს თავმჯდომარე, ეს არის გრიგოლ ვაშაძე, ამასრულებელი მდივანი ბატონი კობანაყოფია. Ну, ცხადია, რომ ეს ადამიანები, რომლებიც არიან ჩვენს მიერ არჩეული სხვადასხვა ყრილობებზე, იქნებიან წარმოდგენილები ამ სიის სათავეში. ძალიან კარგი, გისურვებთ წარმატებებს, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. მადლობა სტუმრობისათვის. და დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს, რომლებიც ესე აქტიურად ეხმიანებიან ჩვენს გადაცემას. ძალიან უბრალოდ ფიზიკურადაც არ გვაქვს საშუალება, რომ ინდივიდუალური შეკითხვებიც არის ბატონო. გამარჯვების შემდეგ მოვალ კიდევ ერთხელ თქვენთან. ხო, ალბათ გამარჯვებამდეც უნდა მოგზანდეთ. თავარი ეს არის, ხო? და თავარი ალბათ არის ის, რომ იყო სტაბილური ფონი, ეს ალბათ ყოველას ინტერესში უნდა შედიოდეს, მით უმეტეს ისეთ რეგიონში, სადაც ჩვენ ვიმყოფ და ახლა არსებული ესკალაციის ფონზე რაც მიმდინარეობს ყარაბახის თემასთან დაკავშირებით და მით უმეტეს მარნეული ისეთი სათუთე ადგილია რომ ფიქრობ ალბათ ყველა პოლიტიკურ ძალას მართებს უფრო მეტი ასე ვთქვათ თავდაჭერილობა ამ მიმართულებით. სასწრაფო გეთანხმებით სენსიტიური ადგილია ძალიან და ამიტომ ხელისუფლება კი ყველგან მიმართავს ძალადობას ახლა მოქალაქეებზე და ეს ყველგან დაუშვებელია, მაგრამ განსაკუთრებით დანაშაულის ტოლფასი არის ახლა აი ესეთ სენსიტიურ რეგიონებში, როგორიც არის მანდ. მადლობა, რომ გვისმენთ და გვიყურებთ. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი დროული დიალოგის სტუმარი გახლდათ ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი ბატონი ნუგზარ წიკლაური მომავალ შეხვედრამდე. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.